Spetsoperatsiis shedegad, romelits Zugditshi chaatares samartaldamtsvelebma, dakavebuli aris Beri sasulero piri Giga Kavtaradze. Chveni informatsiit es spetsoperatsia chaatarda gushin, tumtsa vidre sasulero pirs dakavebden manamde Zugditshi samartaldamtsvelebma kidev erti operatsia chaatares, mat gaacheres ert-erti automobili, romelits arsebobda savaraudot operativuli informatsia. Gaacheres automobili, sadats ijda Roman Malania da aseve chveni informatsiit am automobilshi imqopeboda sasulero piri გაჩხრიკეს ერთ-ერთი ჩანთა, რომელიც ავტომობილში იდოდა, სწორედ აქ აღმოაჩინეს საკმაოდ დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება. არსებული ინფორმაციით ამ დროს დააკავეს რომან მალანია, თუმცა სასულიერო პირის დაკავება იმ კონკრეტულ მომენტში არ მოხდა. ოდნავ მოგვიანებით კი სამართალდამცველები უკვე გავიდნენ სასულიერო პირზე და როგორც უკვე გითხარით, სასულიერო პირიც დაკავებული არის ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ბრალდებით. აღმოჩენილი არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში 47 აბი ნარკოტიკული ნივთიერება. Და ასევე მთავარი არხის ინფორმაციით, ვიდრე ეს დაკავებები მოხდებოდა ზუგდიჩი, მანამდე სამართალდამცველებმა რამდენიმე დღით ადრე კიდევ ერთი სპეცოპერაცია ჩაატარეს და მაშინ განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება აღმოაჩინეს და ჩვენი წყაროს ინფორმაციით პირველი სპეცოპერაცია სწორედ ამ ამბის ერთგვარი გაგრძელება. დაკავებული იქნა მალანია თავდაპირველად, რომელთანაც ერთად იმყოფებოდა მამაო, თუმცა ისინი არავის არ დაახვდნენ. თან ჰქონდა ეს ჩანთა ამ პიროვნებას თავდაპირველად, ვინც იქნა დაკავებული მალანიას სახით, რომელიც აღიარებს, რომ ეს ნარკოტიკული საშუალება, რომელიც შემდგომში ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით 14 გრამს წარმოადგენს, ეკუთვნოდა მას. თუმცა წუხელის მამაო, რომელიც მოვიდა ჩემთან თხოვნით, რომ მას სურს გამოცხადდება პოლიცია ბრალის აღიარებით, მან წუხელის განაცხადა, რომ ეს ნარკოტიკული საშუალება ეკუთვნის მას. ამ შემთხვევაში გვაქვს ორივეს მხრიდან აღიარებითი ჩვენება. ხურობს ათონის მთაზე. ადრე მსახურობდა მან. ათონის მთაზე. ათონის მთაზე. ახლა ამ ეპარქიაში არ მსახურობს. რომელ ეპარქიაში მსახურობს? ვერ გეტყვით, არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია. ეს არის ბერი? დიახ, უნდას. მისი ძმას მამაო არის, გიორგი ქავთარაძე. გიორგი ქავთარაძე ამ ეპარქიის მამაოა. დიახ. რომელ ეპარქიაში მსახურობს? ჩვენთან.